საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ლოტო 5.35 ოქროს ბურთის გათამაშებიდან და იქამდე სანამ ჩვენს ეთერს დავიწყებდეთ, აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ეს შანსი, რადგან თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი, ძალიან კარგი ადამიანის დაბადების დღეა დღეს. ვინი სულოცავს საქართველოს ეროვნული ლატარიის გუნდი დაბადების დღეს საუკეთესო სურვილებით. ახლა უშუალოდ რაც შეეხება ჩვენს გათამაშებას, უნდა გითხრათ, რომ მე და თქვენ ერთმანეთს ვხვდებით რიგით 2008-ს მეთოთხმეტე ტირაჟის ფარგლებში და ამჯერადაც ჩვენი ჯეკპოტი არის გაზრდილი და შეადგენს 278,009 ლარს. არანაკლებ მიმზიდველი თანხა თამაშდება რიგით მეორე კატეგორიაშიც, რომელიც 65,000 ლარს უკვე გაცდა. და იმისათვის, რომ გამოვავლინოთ დღევანდელი იღბლიანი მოთამაშეები, უნდა გადავინაცვლოთ ტრადიციულად ჩვენს ჯადოსნურ ღილაკთან. დავიწყოთ ათვლა, 3, 2 და 1. ავახმაუროთ ჩვენი ლოტოტრონი. იმედი ვიქონიოთ, რომ დღეს ოქროს ბურთიც გამოჩნდება, რაც იმის მანიშნებელი იქნება, რომ კიდევ უფრო მივუახლოვდებით ჯეკპოტს, რომელიც კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ შეადგენს 278,000 ლარზე მეტს და ახლა უკვე უნდა დაველოდოთ ჩვენი პირველ ბურთსაც, რომელიც გახლავთ 12. გადაამოწმეთ თქვენს ბილეთებზე, თუ არის სწორედ 12 შემოხაზული და ვნახოთ, რომელი იღბლიანი რიცხვი გააგრძელებს ციფრთა კომბინაციას. ისევ დავრჩით დაბალ რიცხვებში, ამჯერად 14 მოგორდა ჩვენამდე. მე თქვენთან ერთად ველოდები ოქროს ბურთსაც, თუმცა ვნახოთ, რომელი ბურთი შემოგვიერთდება რიგით მესამე. აიწია, ესე ვთქვათ, <laughs> რიცხვმა და 28 მოგორდა ჩვენამდე. ველოდებით მეოთხე იღბლიან რიცხვსაც, ვნახოთ, რა იქნება. აბა, რას გვიმზადებს ჩვენი ლოტოტრონი, ვნახოთ და მოგორდა ჩვენამდე 31. 12, 14, 28 და 31 უნდა იყოს თქვენს ბილეთებზე შემოხაზული იმისათვის, რომ მიუახლოვდეთ ჯეკპოტს და ვნახოთ, აბა მეხუთე ბურთად თუ გამოჩნდება ჩვენი ყვითელი ოქროს ბურთი. არა, მაგრამ 23 მოგორდა ჩვენამდე. მოდით გადავიმეოროთ ახლა. 12, 14, 28, 31 და 23 არის დღევანდელი მომგებიანი რიცხვთა კომბინაცია. მე აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთების შეძენა თქვენ ქვეყნის მასშტაბით შეგიძლიათ ლოტოს ჯიხურებში, ასევე დიდ სავაჭრო მოლებში განთავსებულ სერვის ცენტრებში და კომფორტულად სწორედ აი ამ წამსვე შეგიძლიათ შეხვიდეთ 3w loto.gz-ზე და აირჩიოთ თქვენთვის სასურველი რიცხვები და დაელოდოთ ჩვენს ყოველდღიურ გათამაშებას. გარდა ჩვენი ყოველდღიური გათამაშებისა, მე აუცილებლად უნდა შეგახსენოთ ისიც, რომ ყოველ სამშაბათსა და პარასკევს რუსთავი 2-ის ეთერში ლოტო 6.42 9:30 შემდეგ იღებს ხოლმე სტარტს. და ჩვენ უკვე ვიცით შედეგები, დღეის მონაცემებით სულ გათამაშდა 618 ბილეთი, ამჯერად მეოთხე და მეხუთე კატეგორიებში. არ დაგავიწყდეთ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთი მხოლოდ 1 ლარი ღირს, ამიტომ ისიც უნდა გახსოვდეთ, რომ მოგება შეუძლია ყველას და იგებს მხოლოდ ის, ვინც თამაშობს. მე დაგემშვიდობებით და შემდეგ გათამაშებებში წარმატებებს გისურვებთ.